პირველიდან, ხო? მესამე თულა მარჯვენაში. Карги синкок пебиада, месамец пасухапс. Мы вар Нино Мамрадзе, вар мусикоси, копили пианисты, да бевры-бевры атеулиц, мис педагоги, схва-да-схва, донис асакобриви, просто лет цензис, адамианептан, рогозбавшептан, исе мозрделептан. Эхла, Гахлават Ильяунис профессори, хав студентеби, да чуэни диди патара, ан патара диди цотре. Ромекит хэбиян, раарис диди тады, чуэн уртиертобаши бавшептан, да конкретула цотнестам, нишнолования ровигавит, да варт мегобреби. Вар бебиац да, амабдрулат педагоги. Чуэн ვიცი ნიტრო ჩვენ ვართ ბეთჰოვენის მოსწავლეები, იმიტომ რომ ბეთჰოვენის მოსწავლე იყო ჯერ ჩერნი, მერე ლისტი, მერე ბუზონიც, მერე იყო ლეშიტიცკი, იყო იესიპოვა, იესიპოვას მოსწავლე იყო ბებია ჩემის და დასო აბდუშელიშვილი ვისალაძე და აი მერე უკვე ვართ ჩვენ. Არ აქვს მნიშვნელობა, ეს არის პატარა ბავშვი, მოზარდი თუ ზრდასრული ადამიანი, თუ შენ უკვე აიღე შენ თავზე აი პედაგოგობა, შენ გაქვს საქმე მთლიანად პიროვნებასთან. რა თქმა უნდა, ვია მუსიკა. ყურადღებით უსმინო ადამიანს, რომელსაც ასწავლი. უსმინო და ჩაწოდე მის ინდივიდუალურობას. Мис ахкмас музыкис, мис злиер, да шедаребит ара злиер мхареебс. Усмино, да акедан гамомдинаре, укве шеецадо рагацит гамдидреба миси самхароси музыкалури, да арамхолот музыкалури самхарос. Эт рагаца миндода, убрало чен амас ყველაფერს აკეთებ. Ჩვენ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სათყის ეტაპზე არაფერმა არ შეუშალოს მუშაობა სმენითი, ვიზუალ, ანუ ხედვითი და მექანიკური ცენტრების ურთიერთობის გამყარებას. ეგ არის რთული პროცესი. ჩვენი ძველი და ახლაც ამას ხმარობენ ძირითადში, მეთოდიკა გვეუბნება, რომ აი ბავშვმა უნდა დაიმახსოვროს, ვიოლინოს გასაღების პირველ ხაზზე იწერება მი. Პირველ ეტაპზე, ამ დასაწყის ეტაპზე, არაფრის ასე დამახსოვრება საერთოდ არ არის საჭირო. შეიძლება ამას მეთოდი დავარქვათ? არ ვიცი, ეს მეთოდია? Ცოტნე, ბარემ უკვე იქნებ თავიდან, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ხო ყოველთვის ახლი დამიწყებ. თუ გინდა, გადი ცოტა გვერდზე და შემოდი და ისე, რომ ფსიქოლოგიურად ვიცი, გუშინ გუშინ წინ ვიცი, მაგრამ მიუხედავად ამისა, უბრალოდ დასაწყისის მომენტი, რომ ხო გავარჯიშდეს, იქნებ ადგე, ცოტა იქეთ და დაჯდე ისე, რაც მე ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ რაღაცა ფსიქოლოგიურად ისევ დასაწყისია მთლიანობაში. Гера, ეს არის ღერადი დრო, იმიტომ რომ ჩვენი პროპორციები არის პროპორციები დროში, როგორც ვიზუალ არტის პროპორციები არის სივრცეში და ის უფრო მატერიალურია, იმიტომ რომ ხედავთ და კიდევ ხელს.
ამიტომ ამის ყველაფრის ჩაწერა წარმოიდგინეთ რართული პროცესი იყო. ჩაწერე დრო, ჟღერადი დრო და ეს მოხდა და ისე არის ერთმანეთთან ეს ყველაფერი ინტეგრირებული, რომ ამ ინტეგრაციის ფენომენს არ უნდა შეუშალოს პირველ ხაზზე რა იწერება. ჯერ პროფესიონალურ აღზრდაში ჩვენ ვიყავით და ვართ ძლიერები, იმედი არ ვიქნებით ყოველთვის ძლიერები. მაგრამ რაც ეხება ის პირველ ეტაპს, ეს არაჩვეულებრივი მუსიკოსები, პედაგოგები წვალობდნენ ფურცლიდან კითხვის სწავლების, ესე იგი, საწყის პერიოდზე. და მე სულ ფიქრობდი იმაზე, რომ რაღაცა დანაკლისი არის და რა თქმა უნდა არის და იყო. ეს მეთოდი მოვიდა ჯერ 19 საუკუნიდან და პრაქტიკურად არ შეცვლილა საწყის, იცით? ხო, იცი რა, აი მე უბრალოდ გეტყვი, რა მოხდა დღეს ჩემთვის. პრაქტიკულად ყველაფერი, რაზედაც ჩვენ საუბრობდით, და ისი გაკეთებად შენს გინდოდა და მეც, ყველაფერი შესრულდა. უფრო უნდა დავაზუსტოთ. აი ეს შეიძლება ამაზე საუბარი, ამაზე ფიქრი, ხომ? აი სიმკაცრეს არანაირი ადგილი არ აქვს, სიმკაცრე უნდა ქონდეს სპექტაკლს საკუთარი თავის მიმართ. ზუსტად უნდა იცოდეს, რას და როგორ აკეთებს, რისთვის. აი აქ კი და რაშუაშია სიმკაცრე მასთან, ვისაც ასწავლი. აქ არანაირი სიმკაცრე, არანაირ შედეგს არ მოგცემს, მხოლოდ უკუ შედეგს. აქ არის მთავარი ისე მიაწოდო, რომ ადამიანისთვის იყოს საინტერესო და დაძლებადი. და ალექსი რაც მეუბნებიან, აი მიყვირის პედაგოგი, მეორე თითი რომ ვერ ვაკეთებ. რატომ მეორე თითი? რა არის პოზიციურობა? რა დევს ამის ქვეშ? არც პატარა მარიცის, არც დიდმა. სოციალიზმის დროს, ჩვენი საბჭოთა პერიოდის დროს, მაინც ყველაფერი იყო გათვლილი იდეალურ ადამიანზე. სასწავლო პროცესი, რაღაცა იდეა, რომელსაც შეუძლია ყველაფერი, რომელსაც აქვს ეს მონაცემიც, ის მონაცემიც, მთელი კომპლექსი მონაცემების. და მაშინ კი ბატონო, კარგია და ზოგჯერ ასე ხდება, მაგრამ მხოლოდ ზოგჯერ. და დანარჩენებმა უნდა ძალიან წინააღმდეგობრივი და რთული პერიოდი და გადალახონ. ამ პერიოდში ბევრი ანებებდა თავს. საერთოდ პროფესიონალურ მუსიკაში ახლოს მისვლა მოსწავლესთან არის საჭირო იმ პერიოდში, როდესაც უშუალო დახმარება გჭირდება. აი მაგალითად, მე არასოდეს არ ვაყენებ ხელს, ესე რომ ხელის დაყენება რო ასე დაიჭირო ესე. და საერთოდ არ ვაფიქსირებ ამაზე ყურადღებას, ეს ათეული წლების განმავლობაში ასე. იმიტომ რომ ფსიქოლოგიურად როგორც კი აფიქსირებ ამ ბავშვის ყურადღებას, ან მოზარდის, ან ზასული ადამიანის ხელზე, ხელს ჭიმავს ადამიანი უნებლიად. აკუსტიკურათაც შორიდან ისმინება ბევრად უკეთესად. ფსიქოლოგიურათაც შენ არ აწვევი იმ ადამიანს, რომელიც ზის და თავის ნაფიქრას, თავის შეგრძნებას, ყველაფერს ხო გამოთქვამს ინსტრუმენტის მეშვეობით. და შენ რო აი ასე უზიხარ, შენ ძალაუნებურად მას ამით გარკვეულწილად დრგუნავ მის თავისუფლებას. ესენი რო დაიბადნენ, ცოტა რა დაიბადა, ჩვენ ესე ვცდილობდით, რომ მე რო წავალ სამსახურში, ესე იგი ირინა, ჩემი ქალიშვილი, უნდა დაბრუნებულიყო, თქვათ, 3 საათში უკვე, რომ არ დაგვეტოვებინა და ვზდიდით ჩვენ აქ ამ სახლში. და მე უკვე მე და ცოტნემ დავიწყეთ მუშაობა, ცოტნე იყო 5-ის. ჯერჯერობით ეს იყო უბრალოდ შესავალი, ხო? და აი მერე გარდაიცვალა ჩემი ქალიშვილი, ერთ წამში მოხდა ეს ტრომბით. ესეთი გოგო იყო, 60 ძალაბას. და ძალიან თავის თავზე არც ერთი სიტყვა და ყველა მის წინაშე იხსნებოდა.
აი ესეთ ემპათიის ძალიან დიდი. Ჩვენ ზაფხულამდე უკვე არაფერი გვიკეთებია, ეს მარტში მოხდა და მე ცოტნემ თვითონ ძალიან მოინდომა და ზაფხულში დავიწყეთ ისევ და აი აქ უკვე იყო ის 6 წლის იყო რომ უკვე იმპროვიზაციები და უკვე დაიწყე ჩუმად ფიქრი ჩემთვის იმაზე რომ შეიძლება კომპოზიციის ნიჭი აქვს და არცა სკოლაში აღარ მივაბარე მუსიკალურში თორე ზოგად შეიძლება თქვა და უბრალოდ იმიტომ რომ ძალიან მოქნილი პროგრამა უნდა იყოს თეორიული იმისთვის რომ ასეთ პატარა ასაკში არ შეუზღუდოს და რაღაც ჩარჩოებში იცით იმიტომ რომ ჩვენი კლასიკური ჰარმონია სავსე იმით რომ აი ეს არ შეიძლება ეს არ შეიძლება ანუ იმ ჰარმონიული წესების მიხედვით რაც უკვე შემუშავდა იმ გენიალურ ნაწარმოების გარჩევის ანალიზის შედეგად რაც არ უნდა ძლიერი იყოს თავისი მონაცემებით ადამიანი ვერაფერს ვერ იწინასწარმეტყველებ. იმიტომ რომ პიროვნება და პიროვნების ყოფნა ამ დროში და სივრცეში არის რაღაცა ყველაზე დიდი ნეტვორკი. უფრო დიდი ნეტვორკი ვიდრე აქვს კომპიუტერს. იცით რა? მე ასე მეუბნებოდნენ და მე არ მესმოდა ამას რომ მეუბნებოდნენ, რომ აი ხლა შენ გადაგარჩენს მუსიკა და თუ მე შემიძლია მიუხედავად ამ ძლიერი შეგრძნების ცხოვრება, ისევ და ისევ ვუბრუნდებით იმას, რომ დარჩნენ 3 და 5 წლის ბავშვები და ამან განაპირობა ყველა შემდგომი დღე, საათი, წუთი და წამი ჩვენი ცხოვრებისა. Thank you.